Săgamomșuido bisatres teucsmete iulisia. Tcoanu curept curieri pies. Sandro Kachakhidze autogasaliam kibobit mnishnolovanze. Omdono 1 sati isratska interesebt sakartveloshi da soklioshi. Săgamomșuido bisat. Vinaris poloneli ekhimi romelmats klinika Vivamedidan parulad ex-prezidentis Mihail Saakashvilis biologiuri masalis gatanas sada. Curieri piesma გაარკვია რომ ეს Artur Zachinski, 46 წლის ექიმი, ნეიროქირურგი, რომელიც ვარშავის შინაგან საქმეთა და ადმინისტრაციის ცენტრალური კლინიკური საავადმყოფო სამედიცინო დირექტორის მოადგილედ მუშაობს. Ჩვენ სცადეთ მასთან დაკავშირება და კითხვების დასმა, თუმცა ექიმი ჩვენს ზარებს საქართველოდან არ პასუხობს. Საინტერესოა, რა და რატომ გაჰქონდა უცხოელ ექიმს წინდის საშუალებით და რა იყო მისი მიზანი? Ასევე, რა კავშირი შეიძლება ჰქონდეს ექიმების ჯგუფის საქართველოში ჩამოსვლას პოლონეთში ჩანიშნულ არჩევნებთან? Ექიმთა ჯგუფს კლინიკიდან ნებისმიერი ნიმუშის ოფიციალური გზით წაღება შეეძლოთ, თუმცა კადრებში, რომლებიც სპეციალურმა პენტენციურმა სამსახურმა გაავრცელა, კარგად ჩანს მამაკაცი, რომელიც სააკაშვილისგან აღებული ნიმუში სავარაუდოდ ფრჩხილის ან თმის ფეხსაცმლით მალულად გატანას ცდილობს. Ეჩ სწორედ ეს გარემება აჩენს და აჩენს კითხვასაც, ხომ არ ჰქონდა ვინმე ექს-პრეზიდენტის ანალიზების გაყალბების სურვილი? Ყველაფერს წინდებში ვინახავ, ჯიბეები არ მიყვარს. Ასე განმარტა უხერხული ქცევა ექიმა, რომელიც საქართველოში კიდევ 4 კოლეგასთან ერთად სააკაშვილის ოჯახის თხოვნით ჩამოვიდა. Anuka Buava შემოუერთდა ახლა კურიერი პიესის სტუდიას და მასთან ერთად განვაგრძობთ ამ თემაზე საუბარს. Anuka, საღამომშვიდობისა, უფრო დეტალურად მოგვიყევი, ვინ არის ეს ექიმი, რომელმაც კლინიკიდან სააკაშვილის ბიოლოგიური მასალის ფარულად გატანა სცადა? Რა ინფორმაცია მოიპოვა კურიერი პიესმა? Საღამომშვიდობის, ჩვენც ბუნებრივია ვცდილობდით მასთან დაკავშირებას, ვიდრე ჩვენი გადაცემა მათ შორის დაიწყებოდა, რამდენიმე წუთის წინათ ჰქონდა მცდელობა, რომ დავკავშირებოდით 46 წლის Artur Zachinskis, რომელიც არის პროფესიით ექიმი ნეიროქირურგი, თუმცა ვერ შევძელით მასთან დაკავშირება. Ის არის ვარშავის შინაგან საქმეთა და ადმინისტრაციის ცენტრალური კლინიკური საავადმყოფო სამედიცინო დირექტორის მოადგილე. Ის არის ასევე ეპიდემიური საბჭოს წევრი და ნეიროქირურგიის ასოციაციის გამგეობის წევრი, თუმცა ჩვენ, როგორც გითხარით, იმ შეკითხვებზე პასუხის მიღება ჯერჯერობით ვერ შევძელით, რომელიც აქამდე საზოგადოებაში უკვე არსებობს ბოლო დღეების განმავლობაში და რომელიც გაჩნდა პოლონელი მედიკოსების ვიზიტის შემდეგ და იმ ინციდენტის შემდეგ, რომელსაც ადგილი ჰქონდა კლინიკა ვიბამეთში. Და ჩვენს მაყურებელს ახლა სავარაუდოდ აქვს უკვე საშუალება ნახოს ის კადრები, რომელიც პენტენციურმა სამსახურმა გავრცელა, სადაც ჩანს, თუ როგორ ცდილობს Artur Zachinski სწორედ ბიოლოგიური მასალის გატანას. ყოველ შემთხვევაში ეს მცდელობა იყო და ამასთან დაკავშირებით ჩვენ გვინდოდა კონკრეტული პასუხების მოსმენა თავად მედიკოსის მხრიდან, რატომ, რა მიზნით და რას უკავშირდებოდა ეს ფაქტი, თუმცა ჯერჯერობით ამ შეკითხვაზე პასუხი ვერ მივიღეთ. Თუმცა ამ საკითხზე ჯერჯერობით ისმის მხოლოდ მოსაზრებები, მათ შორის ჩვენ მოვისმინეთ პოლიტიკოსების მოსაზრებებიც და მათ შორის დღეს ირაკლი კობახიძის მოსაზრება შეფასებას გაგაცნობთ. ამასთან დაკავშირებით ქართული ოცნების თავმჯდომარე ვარაუდობს, რომ ეს არის მორიგი მანიპულაცია და ის ამბობს, რომ სურდა სააკაშვილის ნიმუშის გაყალბება და სწორედ ამ მიზნით ხდებოდა იყო მცდელობა ნიმუშის კლინიკიდან გატანის. Თუმცა ამ შეკითხვებზე პასუხი ალბათ ჩვენ უფრო კონკრეტულად უნდა მივიღოთ უშუალოდ იმ მედიკოსების მხრიდან, ვინც საქართველოში ჩამოვიდა და ვინც უკვე იყო 501 პალატაში. Როგორც გითხარით, ოფიციალური განმარტება ჯერჯერობით ამასთან დაკავშირებით არ გაკეთებულა. Ჩვენ ახლა შეგვიძლია მოუსმინოთ ირაკლი კობახიძეს, თუ რას ამბობს ამ საკითხთან დაკავშირებით. Გონია რომ მხოლოდ გაყალბებისთვის შეიძლება გამოიყენო ის ნიმუშები, რომლებიც ფარულად წამოიღო ერთ-ერთმა ექიმმა. Რა თქმა უნდა, ამასთან დაკავშირებით ჩვენ უნდა მოვისმინოთ განმარტებები, მათ შორის პოლონეთის ხელისუფლების მხრიდანაც, იმიტომ რომ მე როგორც ვიცი, მათი ინიციატივა იყო ექიმების ჩამოსვლა საქართველოში. Მათ გამოიტანეს ნიმუშები ჩვეულებრივი გზით, სათანადოდ იყო აღებული ეს ნიმუშები, არაფერში არ ჭირდებოდათ დამატებით ნიმუშები გარდა ერთი თეორიული ვერსიისა. ხო, ეს არის ის, რომ ვიღაცას ჭირდებოდა მანიპულაცია, გაყალბება.
Ცხადია უნდა ითქვას ისიც, რომ მედიკოსებს, რომლებიც ოფიციალურად იყვნენ კლინიკაში შესული 501 პალატაში მიხეილ სააკაშვილის მდგომარეობის სანახავად, მათ უკვე ოფიციალურად ჰქონდათ იმის უფლება, რომ კლინიკიდან ნიმუშები გაეტანათ. შესაბამისად, სწორედ ამიტომ გაჩნდა შეკითხვა იმასთან დაკავშირებით, თუ რა მიზანი ამოძრავებდა ექიმს, რომელსაც ჰქონდა მცდელობა ნიმუშის გატანისა კლინიკიდან, და შესაბამისად ბუნდოვანება არის ამ მიმართულებით, ვინაიდან მათ ფაქტობრივად პრობლემები ამ მიმართულებით არ ქონიათ. ამასთან დაკავშირებით ბუნებრივია საინტერესოა მიხეილ სააკაშვილის ოჯახის პოზიციაც. თავად გიული ავასანია დღეს ამბობდა იმასაც, რომ ის ითხოვს მტკიცებულებას იმის დასადასტურებლად, რომ ეს ნამდვილად არის მიხეილ სააკაშვილის ნიმუში და ის გამოთქვამს გარკვეულ ეჭვებსაც ამ საკითხთან დაკავშირებით, თუმცა ასევე გეტყვით იმას, რომ ნაციონალურ მოძრაობაში უჩვეულოს ვერ ხედავენ ვერაფერს ამ პროცესში, ამ ფაქტში, და ისინი ამბობენ, რომ ექიმებს შესაძლოა ჰქონდეთ თავიანთი არგუმენტები ამ საკითხთან დაკავშირებით, თუმცა როგორც გითხარით, ჩვენ ეს პასუხები ჯერჯერობით არ მიგვიღია და შესაბამისად ახლა მთელი საზოგადოება სწორედ ამ პასუხების მოლოდინში. Ვიცი რომ იყვნენ, ვიცი რომ რაღაცა სკანდალი მოხდა, რა სკანდალი იყო, მე შინაარსი ვერ გავიგე მართალი კერძო. Მე არ ვიცი, ნიმუში იყო და რა ვიცით რომ გაქონდა და რა ვიცით რომ ჩემოდანილიც არ ჰქონდა თან. Რა ვიცით რა ედო ადამიანს ფეხთან. Ეს არის მთლიანად კომპეტენცია ექიმების, პროფესიონალების, მათ თავიანთი აღსთა ამ საკითხთან დაკავშირებით ექნებათ და მე როგორც ვიცი აქვს, და ეს მთლიანად არის ასევე ოჯახის კომპეტენცია. სხვა შეფასება ყოველ შემთხვევაში ჩვენი მხრიდან ამ საკითხთან დაკავშირებით არ იქნება. Anuka, რა კავშირი შეიძლება ჰქონდეს პოლონელი ექიმების ჯგუფის ჩამოსვლა საქართველოში პოლონეთში ჩანიშნულ არჩევნებთან, ამასთან დაკავშირებითაც გაკეთდა და განცხადებები თბილისში? Да, ამ კავშირთან დაკავშირებით ბუნებრივია ამ დღეების განმავლობაში კეთდებოდა განცხადებები, მათ შორის ამ საკითხთან დაკავშირებით ისაუბრა საქართველოს პრემიერ-მინისტრმაც, რომელმაც თქვა, რომ სააკაშვილთან დაახლოებული ჯგუფები იყენებენ სწორედ ამ საკითხს, სააკაშვილის საკითხს საარჩევნოდ. ისინი ცდილობენ მოახდინონ მუდმივად პედალირება ამ თემით, მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობით, იმისთვის, რომ საარჩევნო კამპანიის პროცესში შესაძლოა ქულების დაწერის მიზნით, და ასევე პრემიერმა თქვა, რომ ეს იქცა პოლონელი მხარის შიდა პოლიტიკურ საკითხად და მუდმივად მიმდინარეობს სწორედ სააკაშვილის საკითხთან დაკავშირებით საუბარი. აქვე უნდა ითქვას ისიც, რომ საუბარია პოლონეთის პრეზიდენტის, ავიაკატასტროფაში გარდაცვლილი პრეზიდენტის ლეხ კაჩინსკის გუნდზე. აქვე გეტყვით, რომ მისი ძმა იაროსლავ კაჩინსკი, რომელიც მართულ პარტიაშია და რომელიც ახლა ვიცე-პრემიერის პოზიციას იკავებს, ის აქტიურად არის ჩართული საარჩევნო კამპანიაში და სწორედ ემზადებიან ახლა პოლონეთში უკვე არჩევნებისთვის, რომელიც შემდგომაზე უნდა გაიმართოს, და მუდმივად ხდება მიხეილ სააკაშვილის საკითხის წამოწევა პერიოდულად. აქვე შეგახსენებთ იმასაც, რომ პოლონური მხარე სააკაშვილის საკითხს აქტიურად აყენებდა, სააკაშვილთან კავშირებზე მუდმივად საუბრობდა, და ამ ფაქტს ადასტურებს ისიც, რომ მაგალითად სააკაშვილს აპრილის თვეში გადასცეს ლეხ კაჩინსკის სახელობის ეს ჯილდოც, და შესაბამისად სააკაშვილისა და კაჩინსკების კავშირზე ესეც მიუთითებს, და აქვე მთავრობის მეთაურიც ამბობდა იმასაც ამ ფაქტთან დაკავშირებითაც გეტყვით, რომ სწორედ ეს პროცესები შესაძლოა უკავშირდებოდეს არჩევნებს, რომელიც პოლონეთში უნდა ჩატარდეს. მთავრობის მეთაურმა თქვა ისიც, რომ ახლა უკვე აღარავის მიეცემა სტრასბურგის გადაწყვეტილების შემდეგ იმაზე საუბრის საშუალება, რომ რაღაც შეკითხვები არსებობდეს მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობასთან და ასევე მოპყრობასთან დაკავშირებით, ვინაიდან ევროსასამართლომ ცალსახად ხაზგასმით აჩვენა უკვე ის, რომ სააკაშვილს საქართველოში ევროპული სტანდარტების შესაბამისად მკურნალობენ. ძალიან ბევრი სპეკულაციები გამართა ამ საკითხზე, და როგორც იქნა ბოლოს, როგორც ვიცი, პოლონეთის საელჩო ჩაერთო ამ პროცესში და მათ ჩამოიყვანეს სააკაშვილის ოჯახთან ერთად, ჩამოიყვანეს ექიმები. ეს ერთგვარ ჟესტი გაუკეთეთ მეგობრებს, კოლეგებს. აქვე მინდა თქვა, რომ პოლონეთს ამჟამად საარჩევნო კამპანია და გარკვეული ჯგუფები, რომლებიც დაკავშირებული არიან სააკაშვილთან და მის ჯგუფთან, გვარებს აღარ ჩამოთვლით. თქვენ კარგად მოგეხსენებთ ის ადამიანები, რომლებიც აქტიურობენ და ძალიან ბევრ დეზინფორმაციას ავრცელებენ. მათი აქტიურობით, ზედმეტი აქტიურობით პოლონეთში ამ საარჩევნო კამპანიაში, როგორც აქტიურად განიხილება სააკაშვილის პატიმრობის საკითხი, და ამიტომ
ეს წმინდა პოლიტიკური საკითხია მათთვის, შიდა პოლიტიკური საკითხია და როგორც ჩანს ამას ემსახურება მათი ზედმეტი აქტიურობა და მე ეს ვიცი პირადად ჩვენი პოლონელი მეგობრებისგან, მე აღარ დეტალებში შევიდე, მაგრამ ჩვენგანაც ეს ერთგვარი ჟესტი იყო, რომ მითუმეტე ჩვენ არაფერი დასამალი არ გვაქვს არავისთვის. Უბრალოდ სამარცხვინო რაც მოხდა და მე ვფიქრობ შემაშფოთებელი ფაქტი, თავადვე მათ მოახდინეს ამ პროცესის დისკრედიტაცია. ერთი რამ მინდა ვთქვა, რომ ჩვენ არავის აღარ მივცემთ უფლებას და საშუალებას, რომ ამ საკითხით დააბნიონ საზოგადოება და მსოფლიოში საერთაშორისო თანამეგობრობა შეიყვანოს შეცდომაში. ამიტომ ეს ერთგვარი ჩვენგანი ჟესტი იყო, ამის შემდეგ მე ვფიქრობ საზედმეტი არის ასეთი აქტიურობა. Ჩვენ დასამალი არაფერ არ გვაქვს, კიდევ მეორებ ყოველგვარი მანამდეც მოგეხსენებათ, რომ ექსპერტები მათ შეამოწმეს და ანალიზებს ჩატარდა. Ჩვენ ასევე გერმანიაში ჩავატარეთ დამატებით კვლევები და დასტურდა, რომ არავითარი მოწამვლის ფაქტი არ მომხდარა. მრავალთვიანი უშედეგო კამპანია დასრულდა რამდენიმე კვირის წინ სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილებით, რომლის მიხედვითაც დადგინდა, რომ საქართველოს მთავრობა, მათ შორის პატიმარ სააკაშვილს, ეპყრობა საუკეთესო ევროპული სტანდარტების მიხედვით. Ახლა ბუნებრივია ჩვენ ველოდებით მთავარ შეკითხვაზე პასუხს და საინტერესოა რა სიტყვის თავად პოლონური მხარე, მათ შორის მედიკოსები და ჩვენ ბუნებრივია ვეცდებით დავუკავშირდეთ არტურ სააჩინსკის, რომელიც ახლა მთავარი მოპასუხეა იმ შეკითხვებზე, რომელიც საზოგადოებაში არსებობს. Მადლობა ანუკა, ანუკა ბუავა საუბრობდა მიხელ სააკაშვილის ირგვლივ განვითარებულ მორიგს კანალზე. Ჩვენ კი გადავინაცვლოთ უკრაინაში, სადაც ფრონტის ხაზზე ვითარება მნიშვნელოვნად არ იცვლება. უკრაინა კონტრშეტევას აგრძელებს, ქვეყნის თავდაცვის სამინისტროს ინფორმაციით კი აღმოსავლეთ უკრაინაში მათ გარკვეული წინსვლა აქვთ. უკრაინელი სამხედროები ბერდიანსკის მიმართულებით მიწევენ წინ, მელიტოპოლის რეგიონში კი უკრაინელები დაახლოებით 1700 მეტრით დაწინაურდნენ. ოკუპანტები აგრძელებენ შეტევითი ოპერაციების ჩატარებას აბდიივკასა და მარინკას მიმართულებით, თუმცა ვითარება ფრონტის ხაზზე მნიშვნელოვნად არ იცვლება, როგორც უკვე აღვნიშნეთ. Ucrainis kontrshetevaze dges Vladimir Putinma rusuli propagandistuli arxis eterši isaubra okupanti kveqnis prezidentis ganzkhadebit Ukrainis mtsdeloba gargvios Rusetis tavdatsva tsarumatebelia. Rusetis pirveli piri atskhadebs rom Ukraina kontrshetevistvis rezervebsats ikenebs, magram amis mikhvedavad rusuli tavdatsvis gargvobas ver akhirkhebs. Და რა ხდება ფრონტის ხაზზე ომის დაწყებიდან თითქმის 17 თვის შემდეგ? რამდენიმე საათის წინ რუსულმა ძალებმა დონეცკის ოლქი დაბომბეს, რასაც გავრცელებული ინფორმაციით მსხვერპლი მოხვა, დაღუპულია ორი მშვიდობიანი მოქალაქე. ცეცხლის ქვეშ მოექცა 6 დასახლება, მათ შორის ავდიივკა, კონსტანტინოვკა, ასევე რამდენიმე სოფელი. დაბომბვის შედეგად განადგურდა 30-მდე სამოქალაქო ობიექტი, მათ შორის არის დაახლოებით 20 საცხოვრებელი კორპუსი, განადგურებულია გასადენები და ელექტროგადამცემი ხაზები. ვრცელდება ინფორმაცია, რომ ჭურვი ჩამოვარდა ერთ-ერთ სკოლაშიც, რომლის შენობაც განადგურდა. Და შეხება დონეცკის ოლქის ქალაქ ბახმუტს. უკრაინის ოფიციალური პირების განცხადებით რუსეთს ამ ქალაქიდან უკან დახევას აიძულებენ. უკრაინის თავდაცვის მინისტრის მოადგილის განცხადებით ქალაქის ირგვლივ სამხრეთის ფლანგზე ყოველდღიური წინსვლა აქვთ. პოზიციების შენარჩუნებას ცდილობენ ჩრდილოეთ ფლანგზეც, საიდანაც მტერი ცდილობს შეტევას. აღმოსავლეთ უკრაინის გარდა რუსული ძალები პერიოდულად უკრაინის სხვა ტერიტორიასაც ბომბავენ. გვიანღამით ოკუპანტება S-300 ტიპის რაკეტებით დაბომბეს ხარკოვი. ვრცელდება ინფორმაცია, რომ დაზიანებულია საცხოვრებელი კორპუსები, ჩამსხვრეულია მინები და განადგურებულია ინფრასტრუქტურა. თავდასხმას მსხვერპლი არ მოჰყოლია, თუმცა დაიჭრნენ მშვიდობიანი მოქალაქეები, რომლებიც საავადმყოფოებში გადაიყვანეს. 130 მეტი აფეთქება დაფიქსირდა სუმის ოლქშიც. იერიშები მიტანეს ზაპოროჟიეზე. დაჭრილია ერთი ადგილობრივი, დაზიანებულია ინფრასტრუქტურული ობიექტები. ქალაქის ერთუბანს საერთოდ არ მიეწოდება ელექტროენერგია. უკრაინა რუსეთის თავდაცხმის მოსაგერიებლად და კონტრშეტევების გასაძლიერებლად დამატებით შეერაღებას ისე ვითხოვს დასავლეთისგან.
Ucraina americului დახმარების ახალი პაკეტის მოლოდინშია. Washingtoni Kievs amjerat kasetur sabzolo masalas gadastems. Saubaria M864 tipis artilerio ჭურვებზე, რომელიც თავის მხრივ 72 პატარა ბომბს შეიცავს. Ერთი საარტილერიო ჭურვი და ნასროლი ბომბებით უკრაინული ჯარები შეძლებენ შეტევას ფართო ტერიტორიებზე, განსაკუთრებით რუსეთის თავდაცვითი ფრონტის კარგად გამაგრებულ ხაზებზე. Რა არის კასეტური ბომბი? Კასეტური ბომბი ერთი დიდი ზომის ჭურვია, რომელიც ძალიან ბევრ მცირე ზომის ბომბს შეიცავს. Მისი გაშვება ხდება ხმელეთიდან ან ციდან. Სამიზნესთან მიღწევამდე ცოტა ხნით ადრე კასეტური ბომბი ჰაერში ფეთქდება და მისი შიგთავსი, ათეულობით, ზოგჯერ კი ასეულობით პატარა ბომბი ირგვლივ იფანტება. Კასეტური ბომბი აფეთქებისას გარშემო ასობით მცირე ზომის ელემენტს ისვრის, რაც ზიანის ეფექტს საგრძნობლად ზრდის. Magalitistvis, ერთი კასეტური ბომბი სამიზნეებს ფეხბურთის სამი მოედნის ზომის ტერიტორიაზე ანადგურებს. Თავარი კი ის არის, რომ როდესაც ასეულობით პატარა ბომბი მიწაზე ვარდება, ყველა მომენტალურად არ ფეთქდება. Აუფეთქებელი ბომბების დიდი რაოდენობა კი პოტენციურ საფრთხეს წარმოადგენს ადამიანებისთვის, როგორც ომის პერიოდში, ასევე მისი დასრულების შემდეგ. Ის რომ კასეტური ბომბის გამოყენებისას მასში მოთავსებული პატარა ბომბების 10-30% მაშინვე არ ფეთქდება კასეტური იარაღისგან მომდინარე კიდევ ერთი დიდი საფრთხეა. Სწორედ ამიტომ შეიქმნა მსგავსი შეიარაღების გამოყენების აკრძალვის საერთაშორისო კონვენცია, რომელსაც 111 ქვეყანა შეუერთდა. Კასეტური იარაღის აკრძალვის საერთაშორისო კონვენცია ძალაში 2010 წელს შევიდა. ამერიკის შეერთებულ შტატებს, უკრაინასა და რუსეთს მისი იმპლემენტაცია დღემდე არ მოუხდენიათ. Თუმცა უკრაინამ შეიმუშავა 5 პრინციპი, რომელსაც უკრაინის არმია დაიცავს კასეტური იარაღის გამოყენების დროს. Უკრაინა ამ საბრძოლო მასალას გამოიყენებს მხოლოდ თავისი ტერიტორიების დეოკუპაციისთვის, კასეტური იარაღი კი არ იქნება გამოყენებული ქალაქებში და არ იქნება გამოყენებული ოფიციალურად აღიარებულ რუსეთის ფედერაციის ტერიტორიაზე. Washingtonis გადაწყვეტილებას კიევისთვის კასეტური ბომბების მიწოდებასთან დაკავშირებით მალევე უპასუხეს მოსკოვში. ვლადიმერ პუტინი ამბობს, რომ თუ მათ წინააღმდეგ მსგავს საბრძოლო მასალას გამოიყენებენ, საპასუხო ზომა სარკისებური იქნება. Რუსეთ-უკრაინის ომის ფარგლებში კიევი გამუდმებით ამტკიცებს, რომ რუსეთი განუკითხავად იყენებს კასეტურ საბრძოლო მასალას, მათ შორის უკრაინური მხარე ამბობს, რომ მსგავსი შეიარაღებით დაიბომბა ხარკოვი. Რუსეთისთვის კასეტური ბომბების გამოყენება უცხო არ არის, ოკუპანტებმა მსგავსი შეიარაღება გამოიყენეს საქართველოს წინააღმდეგაც 2008 წლის აგვისტოს ომში. ნატოს კი მალე 32 წევრი ეყოლება. ჩრდილო-ატლანტიკური ალიანსი ფინეთის შემდეგ შვედეთით ფართოვდება, თუმცა აღმოსავლეთ ფლანგის გაძლიერება ერთადერთი არაა, რაზეც ალიანსის წევრი ქვეყნების ლიდერებმა ლიეტუვაში იმსჯელეს. Მთავარი ფოკუსი უკრაინა იყო. ვილნიუსის სამიტზე კიევს უთხრეს, რომ ნატოში გასაწევრიანებლად ორი ნაბიჯის ნაცვლად ერთიც ეყოფ. ანუ უკრაინას აღარ დასჭირდება მაპი იგივე სამოქმედო გეგმა, რომლის მიღებაც აუცილებელია წევრობის მსურველებისთვის. Თუმცა ჯერ კიევმა ომი უნდა მოიგოს, მხოლოდ ამის შემდეგ დაიწყება საუბრები გაწევრიანებაზე. უკრაინა მაპის გარეშე, საქართველო კი მაპით. ნატო ვილნიუსშიც ბუქარესტის სამიტის გადაწყვეტილების ერთგული რჩება, ისევ ღია სტოვებს კარს, თუმცა კონკრეტიკისგან ისევ თავს იკავებს. ალიანსი აფასებს საქართველოს წვლილს ნატოს ოპერაციებში, მაგრამ ისევ იმეორებს, რომ ჩვენი ქვეყნის სამხედრო ბლოკში გაწევრიანება მხოლოდ სამოქმედო გეგმის გავლით მოხდება. Vin rame iga Vilniusis summitisgan da ra chaitsera komunikeshi am qolaperze Izi Burnadze moguqoba is uertdeba akhla kurieri PS studios Izi sagamomshvidobis sa Izi zainteresova ra itkva summitze upro konkretulot moguqobi romotsats ukve uzodes istoriuli shekhoda sagamomshvidobis istoriuli summiti randomime mimartulebit iqo mishnelovani iqo simboloebit datvirtulits NATO summiti qopili sabchota kveqnis Lietuvis dedakhalak Vilniusshi Rusetis sazgvridan 150 kilometrshi gaimarta Ukrainashi omis დაწყებამდე კი ეს იყო წევრი ქვეყნების უკვე მეოთხე შეხვედრა. იქამდე ლიდერები წელიწადში ერთხელ ან ორ წელიწადში ერთხელ იკრიბებოდნენ, თუმცა რა თქმა უნდა საუბარი უნდა დავიწყოთ უკრაინით, რადგან შეკრების მთავარი ერთ-ერთი მთავარი მიზეზი სწორედ იყო უკრაინის წევრობის საკითხი. ომში მყოფი ქვეყანა ომის დასრულებამდე ალიანსის წევრი ვერ გახდება, თუმცა სამხედრო ბლოკის 32 წევრი ხდება შვედეთი, რომლის გაწევრიანებასაც თურქეთმა, რომლის გაწევრიანებასაც ამ შემთხვევაში უკვე თურქეთი აღარ დაბლოკავს. Მთავარი გადაწყვეტილება კი, რის გამოც ერდოღანმა ეს პოზიცია შეცვალა, ეს
არის თურქეთის ევროპული ამბიციის მხარდაჭერა, რაზეც ანკარამ უკვე მიიღო დასტური. Რაც შეეხება უშუალოდ კონკრეტულად უკრაინას, ჩვენ ვნახეთ, რომ ალიანსის წევრებმა და მოკავშირებმა დაადასტურეს ის, რომ ომში მყოფი ქვეყანა გახდება ალიანსის წევრი და გაწევრიანების სამოქმედო გეგმის მოთხოვნები გაუქმდება, თუმცა ეს ომის დასრულებამდე არ მოხდება. Რამდენად კმაყოფილია მიღებული შედეგით უკრაინა? აი ეს მთავარი კითხვა დაისვა სამიტის დასრულების შემდეგ. ჩვენ იქამდე მოვისმინეთ ვოლოდიმირ ზელენსკის საკმაოდ ხისტი განცხადება და პოზიცია, თუმცა სამიტის დასრულების შემდეგ მან აი ეს ყველაფერი შეაფასა ზოგადად დადებითად და თქვა ზელენსკიმ ისიც, რომ იდეალური იქნებოდა უკრაინა ნატოში მიეწვიათ. ზელენსკის პარტნიორებისადმი არასათანადო მადლიერების გრძნობას დიდი ბრიტანეთის თავდაცვის მდივანი გამოეხმაურა და მან გააკრიტიკა ვოლოდიმირ ზელენსკის ხისტი პოზიცია. მან ასეთი რამ თქვა, მე წაგიკითხავ ციტატას: გაერთიანებული სამეფო არ არის ამაზონი, რომელიც უკრაინაში იარაღის მიწოდების სერვისი იქნება. დიდი ბრიტანეთის თავდაცვის უწყების ხელმძღვანელმა ზელენსკის ურჩია, რომ უკრაინამ საკმარისი სიბრძნე უნდა გამოიჩინოს და ასევე გამოიჩინოს მადლიერება პარტნიორებისადმი, რომლებიც აი ამ ომის განმავლობაში უკრაინას ეხმარებიან. რა თქმა უნდა, ეს სამიტის შედეგები შეაფასეს არაერთმა ლიდერებმა, თუმცა რადგან საუბრობ დიდ ბრიტანეთზე, უნდა აღინიშნოს გაერთიანებული სამეფოს ყოფილი პრემიერ-მინისტრის ბორის ჯონსონის პოზიცია. ჩვენ ვნახეთ, რომ ჯონსონის პოზიცია, რომ ვილნიუსის დასკვნები მისი შეფასებით არ იყო უფრო მტკიცე და დამაჯერებელი, ვიდრე 2008 წლის ბუქარესტის სამიტის დასკვნები, სადაც ნათქვამი იყო, რომ უკრაინა და საქართველო ნატოს წევრები გახდებოდნენ. მოკავშირეებმა კიდევ ერთხელ დაადასტურეს, რომ უკრაინა გახდება ნატოს წევრი და შეთანხმდნენ, რომ გაუქმონ წევრობის სამოქმედო გეგმის მოთხოვნა. ეს შეცვლის უკრაინის წევრობის გზას ორსაფეხურიანი პროცესიდან ერთსაფეხურიან პროცესამდე. ჩვენ გაუგზავნით უკრაინას ნატოში გაწევრიანების მოწევას, როდესაც მოკავშირეები შეთანხმდებიან, რომ პირობები შესრულებულია. ეს არის მკაფიო, ძლიერი და ერთიანი გზავნილი ვილნიუსის სამიტიდან. გვესმის, რომ ვიღაცას ეშენია ისაუბროს ახლა ჩვენს წევრობაზე, რადგან არავისურს მსოფლიო ომი, რაც ლოგიკური და გასაგებია. სურს ყველა მიცოდეს, რომ ჩვენ ცივილიზებული და ადეკვატური ხალხი ვართ. უკრაინა იბრძვის და გასაგებია, რომ ვერ გახდება ნატოს წევრი, ვიდრე ომი გრძელდება ჩვენს ტერიტორიაზე. შეხვედრებზე ჩვენ გვესმის, რომ უკრაინა გახდება ნატოს წევრი და ვნახეთ სანდო განცხადებები, როდესაც პირობები დაკმაყოფილდება. მე ასე მესმის, რომ ეს მოხდება მაშინ, როდესაც ჩვენს მიწაზე მშვიდობა იქნება. შეგვიძლია ვთქვათ, რომ სამიტის შედეგები არის პოზიტიური, თუმცა ნატოში მიპატიჟება, რომ მიგვეღო, ეს იქნებოდა ოპტიმალური. ჩეხება საქართველოს, ჩვენ მოვისმინეთ, რომ ნატოს კარი ჩვენი ქვეყნისთვის არის ღია. სამიტის ფარგლებში მიღებულ კომუნიკეში კი მკაფიოდ ჩაიწერა, რომ ნატო ადასტურებს 2008 წლის ბუქარესტის სამიტზე მიღებულ გადაწყვეტილებას საქართველოს ალიანსის წევრობის შესახებ და სამოქმედო გეგმა მაპი პროცესის განუყოფელი ნაწილია. ასევე ჩვენ მოვისმინეთ, რომ ალიანსმა კიდევ ერთხელ დაადასტურა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისა და სუვერენიტეტისადმი მხარდაჭერა. ზოგადად აი ამ ნატო სამიტის ის შედეგებზე ისაუბრა პრემიერ-მინისტრმაც უკრაინის კონტექსტზე, რა თქმა უნდა, რაც ჩვენ მოვისმინეთ ნატოს სამიტზე, რომ უკრაინა ვერ გახდება ნატოს ალიანსის წევრი ომის დასრულებამდე. აი ამ კონტექსტში გაამახვილა ყურადღება ირაკლი ღარიბაშვილმა. ასევე ისაუბრა, რა თქმა უნდა, საქართველოს შესახებაც. საქართველოს მთავრობის მეთაური ამბობს, რომ ჩვენ ქვეყანამ სტრატეგიული მოთმინების პოლიტიკა აირჩია და საქართველო თანმიმდევრულად მიყვება საერთო ეროვნულ მიზანს, რომ ეტაპობრივად დაუახლოვდეს ჩვენი ქვეყანა ევროკავშირსა და ნატოს. გარდა იმისა, რომ მაპი აღარ დაშიდება, ჩვენ პირდაპირი განცხადება მოვისმინეთ, რომ უკრაინა ვერ გახდება ნატოს წევრი, სანამ ითქვა, რომ რუსეთს არ დაამარცხებს. ითქვა, მაგრამ თუ რუსეთი დაამარცხა უკრაინა, მაშინ ნატოს წევრობა რაღაცაჭიროა, ქენ დავიწყოთ. ნატო არის უსაფრთხოების გარანტი. თავარი, ისე ვინ შეიძლება, რომ უსაფრთხოების გარანტია მისცეს რომელიმე სუვერენო დამოუკიდებელ სახელმწიფოს, არის ნატო. სხვა უკეთესი მსოფლიოში დღეს არ არსებობს ხოლმე ორგანიზაცია. ჩვენ ამიტომ მივისწრაფით, რომ გავხდეთ ნატოს წევრი ქვეყანა. მაგრამ ასევე მოვისმენთ გარკვეული პირდაპირი, ასე ვთქვათ, განცხადებები დასავლეთის ლიდერებისგან, რომ უკრაინა არ არის მზად, რომ გავხდეთ ნატოს წევრი ქვეყანა და ასე შემდეგ. და აღარ მინდა გავარძებო ის რეფორმებზე იყო საუბარი და აქცენტებზე გაკეთებული, როცა ქვეყანა არის ომში. და ასე ვითქვა, რომ სანამ უკრაინა არის ომში რუსეთთან, უკრაინა ვერ გახდება ნატოს წევრი ქვეყანა. იმიტომ რომ რატომ თქვენს რომ ჩვენ მესამე სოფლიოს ვერ დაუშვებთ. ანუ ვერ შევა ნატო და მთელი დასავლეთი სოფლიო პირდაპირ კონფლიქტში, სამხედრო კონფრონტაციაში რუსეთთან.
ასეთ ვითარებაში მეგობრებო, როცა ამხელა ჩვენზე 10 ჯერ დიდი ქვეყნის მაგალითზე 40 მილიონი ქვეყანაზე საუბარი და უზარმაზარ ქვეყნა ევროპის ყველა დიდ სახელმწიფოზე საუბარი მის გამო ნატო ვერ დგამს ქმედით ნაბიჯებს გაწევრიანების მიმართულებით უკრაინისთვის ჩვენ საქართველო ჯერ უნდა ვიფიქროთ ჩვენ თავზე ეს მაგალითი არის გაკვეთილი ჩვენთვისაც ასევე მინდა თქვა იმიტომ რომ ჩვენ სწორედ ამიტომ შევარჩიეთ სტრატეგიული მოთმინების პოლიტიკა რომ ზედმეტი მოლოდინები არ უნდა შევქმნათ ჩვენ უნდა მივყვეთ თან მიმდევრულად ჩვენ საერთო ეროვნულ მიზანს რომ ეტაპობრივად გახდეს დაუახლოვდეს ჩვენი ქვეყანა ევროკავშირის ნატოს და საბოლოო ჯამში გახდეს სორდროს როცა ამის დრო იქნება ევროკავშირის და ნატოს წევრი აი ეს არის ჩვენი მთავარი ამოცანა დღეს ქვეყანა არის ოკუპირებული ძალიან ბევრი გამოწვევები გვაქვს ადგილზე ჩვენ ძალიან გონიურულად ძალიან ფრთხილად ვეკიდებით აი ამ ყველა იმ გამოწვევებს საფრთხეს და რისკებს რომელიც ჩვენი ქვეყნის წინაშე და ჩვენი ხალხის წინაშე დგას ეს არის პასუხისგებლობა რომ ჩვენ გვაკისრია ჩვენ დავაკისრა ჩვენმა ხალხმა ამიტომ სიმართლე გითხრათ მე მტერს არ უსურვებდი დღეს უკრაინის ხელისუფლების როლში ყოფნას იმიტომ რომ ძალიან რთულ მდგომარეობაში არიან იმიტომ რომ იბრძვიან აგრესორი სამხრეთ წინააღმდეგ ნატოს გაფართოებისა და უსაფრთხოების მიმართულებით არსებული გამოწვევების დაძლევაზე ორ დღის განმავლობაში მსჯელობდნენ სამიტზე ალიანსის წევრი ქვეყნების ლიდერები უკვე ერთმანეთს შეხვდებიან მომავალწელს. მადლობა, ეს იზი ბურნაძე იყო, რომელიც კურიერ პიეს სტუდიაში საუბრობდა. რა მიზანს ემსახურებოდა ოპოზიციური სპექტრის შეკრება კახეთში? პოლიტიკურმა პარტიებმა, ბიზნესმენებმა, ექსპერტებმა და მესამე სექტორმა წინანდალში სხვადასხვა საკითხზე იმშელეს და სოციალურ ქსელში შეხვედრის ამსახველი ფოტომასალაც გაავრცელეს. ერთი მაგიდის ირგვლივ გახარია საქართველოსა და ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლების ნახვამ მართველ გუნდში ბევრი კითხვის ნიშანი გააჩინა. განსაკუთრებით იმ ფონზე, როცა ყოფილი პრემიერის გუნდი ბოლო პერიოდში ნაციონალური მოძრაობისგან დისტანცირებას ცდილობს. წინანდლის შეკრება მართველ გუნდს ბაკურიანში გამართულ შეხვედრას ახსენებს. ქართულ ოცნებაში არ გამორიცხავენ, რომ პოლიტიკურ ველზე გახარიასა და ნაციონალების ტანდემით ახალი მოთამაშეც გამოჩნდეს. ოპოზიცია წინანდლის შეკრებას არასამთავრობო ორგანიზაცია სოციალური სამართლიანობის ცენტრის სემინარით ხსნის, სადაც მათივე თქმით სახელისუფლებო გუნდიც იყო მიწვეული. ეს ყველაფერი კი ქართული ოცნებისთვის მხოლოდ თავის მართლებაა. რამდენიმე პოლიტიკური პარტია, ასევე იყო რამდენიმე არასამთავრობო ორგანიზაცია, ბევრი ექსპერტი. შეუძლებელია ამ პარტიების ეგეთი ერთობლიობა, რომლებიც აქესრებოდნენ, შეუძლებელია შედგეს, მაგრამ ამ პარტიების სხვანაირი ერთობლიობა თუ დაიყოფიან, სწორად შედგებიან, ეგ შესაძლებელია. და ეს პროცესი აუცილებლად მოხდება, თუმცა ეს კონკრეტული შეხვედრა ამაზე არ იყო, იყო აბსოლუტურად სხვა თემაზე. თუ გადავავლებთ თვალს მთელ ოპოზიციურ სპექტრს, გახარიას ჩათვლით. ნაციონალური მოძრაობის ჩათვლით, არის სტრატეგია მაშინ ყოველას. უკლებლივ ყოველას აქვს მწვავე პრობლემა და დეფიციტი საზოგადოების მხარდაჭერის. ამას ყველაფერს ძალიან კარგად ხვდებიან თვითონაც და მათ შორის მათი მხრიდანვე მხარდაჭერილი კვლევებითაც კი ეს დასტურდება. ასეთ ფონზე რასაკვირველია, საგონებელში არიან საერთო საგონებელი აერთიანებს ახლა მათ და შესაბამისად ერთდროულად იწყებენ ფიქრს ისეთი გეგმების განხორციელებაზე, რომელიც მათთვის შეიძლება რეზულტატიანი აღმოჩნდეს. ოღონდ კარგად ხვდებიან, რომ ამ შემთხვევაში ასეთი გეგმების განხორციელებაში აუცილებელია ისეთი დესტრუქციული ასე ვთქვათ ელემენტების მონაწილეობა და გამოყენება, რომელზეც მანამდე უსაუბრიათ, მაგალითად არის მშვილდაძის მონაწილეობით ბაკურიანში და ასე შემდეგ. ოღონდ ამის მონაწილე სამწუხაროდ უკლებლივ ყველა ოპოზიციაში პრაქტიკულად შეგვიძლია ასეც ჩავთვალოთ უიშვიათ ესე გამონაკლისების გარდა. გახარიას პარტია, რომელიც დედას იფიცება, რომ ნაცმოძრაობასთან არაფერი საერთო არ მოგდა, გახედვა არ მინდა, მაკეთკენო, ეხლა ჩვენ ვახეთ ხელიხელ გადახვეული და სამომავლო პოლიტიკურ ქორწინებისთვის ნიშნობა იყო პრაქტიკულად ეს აი პოლიტიკური პარტიების. ამიტომ დასამალი აქ უკვე არაფერი არ არის, კარგია ეს ერთის მხრივ, იმიტომ რომ საზოგადოება ხედავს, რასთან აქვს საქმე რადიკალური ოპოზიციის სახით და გამომდინარე აქედან არჩევანი ძალიან მარტივად გასაკეთებელი იქნება. ჩვენ კვლავ უბრუნდებით მიხეილ სააკაშვილის ირგვლივ განვითარებულ მოვლენებს და პალატიდან ბიოლოგიური ნიმუშის ფარულად გატანის მცდელობის საკითხს. ჩვენი ინფორმაციით სავარაუდოდ თვალ საქართველოში პოლონეთის ელჩს საგარეო საქმეთა სამინისტროში დაიბარებენ ახსნა განმარტებისთვის. ამასთანავე იუსტიციის მინისტრმა სულ რამდენიმე წუთის წინ პოლონელი ექიმის ქმედებასა და პოლიტიკურ გამოხმაურებებთან დაკავშირებით სოციალურ ქსელში პოსტი გამოაქვეყნა.
Nu vreau detaliat că agați nopt răsăr, se justiției ministrii Rati Bregadze. Șaurte bulsa ca șultan ulschoiul, care mi-a bis vizit, n-a dat ca ușirebuli, gaugebare incidentis, gaubralo e bitea de gada paruit, a intelesebuli, zalebi, mizan mimartulat, stilovin, s-a zogadovis, șet stomași, șeconasta situații, imgorat, armocenas, rom titkos, gasarkovie, n-am duat un șaurte bul, Mihail Saka șulis, ganarebuli, nimuși, gahkonda. Olonel Ekim Stubrold, Raime Educ Indashi, ta Shemtkhovit Shemlukhva. Fakti jiutia, chuan viqavit da vart chueni pirobis ertkuli. Shebushvit Polonel Ekimebi da gadavitanet da gavatanet Polonel Ekimebs oficialort aghebuli nimushebi ts'ers Rati Bregadze socialur kselchi, tumtsa is ambobs rom mogvianebit vikhilet Ekimis mier qvela ts'esis darghvevit Ekimis mier qvela ts'esis darghvevit chadenili aseti kceva, mshavdebulisgan aghebuli nimushebis phekhsatsmlis smeshobit malulad gatanis ts'delobao ambobs justitsiis ministri, sazogadoebis tsori informatsiis miçodebis miznit damatebit getqvit rom Polonel Ekimma chamortmeul aghsna ganmartebashi tavad daadastura mshavdebulisgan aghebuli nimushis tsindashi gantavsebisa da gatanis ts'delobis fakti. Am etapze met detalze ar saubrobt. Ulas mă uzo deptrom, tavișe i-a un provocațiu, ligan, schade, bisgar, că te bisgar, da, sazugade, bisgar, mut, ue, bisgar. Da, da, velodot, oficialul, gan, marte, bisgar, justiții, ministri, brati, bregadzem, socialul, xelși, ai Facebook posti, gama, ca n-ar am de nimic, justiții, dar rogot, ce în agunișnet, ce în informații, polnăți se elci, da, bare buliari, sagra, uzo, bași, axna, gan, marte, bisgar. Ჩვენ კი ვაგრძელებთ უკვე სხვა თემებით სექსუალური ძალადობის უმძიმესი ისტორია 15 წლის გოგოს ბიძა წლების განმავლობაში სექსუალურად ავიწროვებდა ბებიამ კი ყველაფერი იცოდა და მოზარდს გაჩუმებას აიძულებდა ყველაფერი მაშინ გაირკვა როდესაც გოგონა ემიგრაციაში მყოფ დედასთან ჩავიდა და ბიძის საზარელი დანაშაულის შესახებ უამბო ის რომ ბავშვს ბიძა სექსუალურად ავიწროვებდა და სქესობრივ კავშირზე დათანხმებას აიძულებდა ადასტურებს ბებიაც რომელიც როგორც ჩანს Sunt folosit iradi angarișitorii, ce am mai parglat, dar poliției stuis mi-martu arțul picria. Sau rău de modelul de sojax și curierii piesi și camere, bizgamu ce am, gahize nebagamu ce tum ca ce am, jurnalist, mai în ședlo, mimotarist, mai apoi obosadat, modelul de cații s-a cutat dana și auzit cersta, nanops. Miriam Bokolișul este urgent. Aut, da, bauș, irida, i-a zis, a se treaba, s-a zhame, o șemă diota, da, meu, debodao, da, modi ce am dat, da, izineo, mere video, sunt zam, da, porno sahito da me undeboda ise mogechoneba ise mogechoneba da mskausi pinjureus nigzaunda dedao ახალგაზრდა ქალი პოსტკრიპტუმს ღიად უყვება თუ როგორ აღმოჩნდა მისი არასრულწლოვანი შვილი ბიძის მხრიდან სექსუალური შევიწროების მსხვერპლი. გოგონა 15 წლის იყო, როდესაც მასზე ძალადობა დაიწყო. რესპონდენტი ყვება, რომ ბიძა, რომელიც მამის ოჯახს ხშირად სტუმრობდა, მოზარდს ეროტიული შინაარსის ვიდეოებს უგზავნიდა და სქესობრივ კავშირზე დათანხმებას ცდილობდა. ბავშვმა მოძალადისგან თავის დაღწევა რამდენჯერმე შეძლო. მომხდარის შესახებ კი მხოლოდ მას შემდეგ გალაპარაკდა, რაც ემიგრაციაში მყოფ დედასთან ჩავიდა და თავი უსაფრთხოდ იგრძნო. აი ძალიან გამიზდი რომ ეს მოხდა და ამ თემაზე მიწევ საუბარი. არასოდეს არ ვიფიქრებდი რომ მსგავსი სიმძიმის წინაშე დავდგებოდი, მაგრამ უნდა დაისაჯონ აუცილებლად, თუ კი რამე გზა არსებობს რომ დაისაჯონ. მე მუქრებოდა ხელი მომკიდავ ადექიო და ჩემთანაც ამოდი დაიძინეო. Da, nu gavașebineau, heli, rasbiau, tamo video. Da, colas gavaguțe, picioadeau, da, gavagdeau, s-a ținut pridano. Da, mere liute și mă guțiau, e tot cam gza urebao, da. Chide tamo iciau, ce-mi scrie, da, anu. Pe ce condau, mi se stelo bao, am de nimic, ce condau, da. Chide gavagdeau, mă uitare, ca ce tare, mă gale, tamo ma chele, psa, da, scau si raga țevi. Anu, ai zmoși, tata, susti, da, copilul, o, albăt, sa și nelba da trial de bun. Slușam și mă uitam, hal, pe ușu, ბევრშულს მოსვლია კიდე და კიდე ბევრს მოუვა და არ მიდა ამ ყველაფერზე გაჩუმება. ბიძის მხრიდან მოზარდის შევიწროება სისტემატური ხასიათი ჰქონდა. დედა ყვება, რომ ფაქტის შესახებ ცნობილი იყო ბებიასთვის, რომელმაც არასრულწლოვან გოგონას ორი წლის განმავლობაში გაჩუმება აიძულა. მამის ოჯახმა ფაქტზე გამოძიების დაწყება საჭირო დარჩათვალა. Da, baby, am intrat, am intrat, de da, da, mi-tu mete, mama, da, mi-tu mete, de da, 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 Ureca unele mamas, dar eu nu-mi dau, ești moșta.
Sabă, în tot ce îmi scrie trai coro, păcte via, șuse că treba, esro mohta. Vreau nebloțion să riscăm să aibă și să rămân cei șuse în dobi. Așa neze păcte, zomel păcte prezeb. Bașma, când e cai arăperi de moștia, când e cai sudi arăperi mohta. Rustavi ori mamis ojachis საცხოვრებელ მისამართზე მივიდა და შეეცადა გაერკვია ვინ აიძულა ძალადობის მსხვერპლ მოზარდს ფაქტი არავისთვის მოეყოლა. ბებია გვიდასტურებს სავარაუდო დანაშაულს და არც იმას უარყოფს რომ მომხდარის შესახებ იცოდა. ქალი ამბობს რომ ბავშვის ბიძას პირადად გაუსწორდნენ. მაგ ბავშვო ჩვენ გითხრა როგორც გითხრა მანგერ საგანგაშოთაც არ ყოფილა. Ho, mere chamovasholet shen qolala. Me arafishva sherovar da arafisamabo. Ashva shero bort bebi aqat bavshis shesamsat. Imitro me arts arafis mekitkheboda is khalbatoni da art nurs nu mekitkheb. Ho, ano mas absurdi ro da isachis is adamiat. Dashchini isnas. Robot. Haris dashchili da rogor aris ara da yertaris. Ano pirat dat moaguaret es sagitkhe. Nu mă spune, n-a făcut ce m-am eu gândit, ce m-am făcut. Nu mă spune, n-a făcut ce m-am eu gândit, ce m-am făcut. Nu mă spune, n-a făcut ce m-am eu gândit, ce m-am făcut. Nu mă spune, n-a făcut ce m-am Ოჯახი უარყოფს, თუმცა პოსტსკრიპტუმმა მოიპოვა მიმოწერა, სადაც ბიძა პირადად ადასტურებს მოზარდის სექსუალურ შევიწროებას. Ვის რა პასუხი უნდა გავცე? Ყველაზე მეტად ვიცი რა არა ადამიანიც ვარ, არა კაციც. Ამის მერე სიკვდილზე მეც არაფერს არ ვიმსახურებ. Გამოვსირდი და არა ადამიანური გავაკეთე. Ვეღარ გამოვასწორებ ამ ყველაფერს, ვერავის ვერ ვუყურებ ისე, როგორც ადრე. Მტკიცებულებების მიუხედავად ფაქტის შესახებ პოლიციისთვის ამ დრომდე არავის მიუმართავს. უცხოეთში სამუშაოდ მყოფი დედა შესაბამის რეაგირებას ითხოვს. Საქართველოს ონკოლოგიური დიაგნოზის ყველა ბავშვს საზღვარგარეთ წამყვან კლინიკებში მკურნალობას დაუფინანსებს. თურქეთი, ისრაელი და ესპანეთი სახელმწიფო 18 წლამდე ოკუპაციენტებს ამ ქვეყნების საერთაშორისო აკრედიტაციის მქონე მაღალტექნოლოგიურ საავადმყოფოებში მკურნალობას თავაზობს. Ხარჯები სრულად დაიფარება, სოლიდარობის ფონდის მიერ ანაზღაურდება ბავშვის თანხლები პირის საზღვარგარეთ ცხოვრების ხარჯიც. Oncologiul servicii de cel mișcat domnul programa zălăși dar ce bai cam de sănătate sacartolul tărșesc la zonco paciente bistuș zgâvsi servicii pe șeta vazebas. Băuște oncologiul sacrumți pacientris concepția zemușa obau că dați că buliam marica cotiri de studiu ce ufrăm mete de dal smahut. Samit Lis Mircea, Stambulși, Dime, diagnozisa de Damarț Hebulic, Ibosgade, Samut Meblața Ioanes, Ojax Turkeci, Baușuis, diagnostica, operația de Șemdgomim, Kurnaloba, Ramdenime, Aseuli, Atasilari, Dauchta, Tanhebis mobilize Bache Marti, Viari. Atkhoda chveni qolas survili is aris uke gamojamtelebuli bavshevshoblebis da mati prints akhla unda dadges amgzaze rom am bavshevba pirvel rikshi momsakhroba miigvan tavian kveqanashi aravis arukharia svadan tsasva magram sanam am dit shedeks miwaqtsert manamde minda qolas tsorad mixtes ramkhela mishnoloba aks am pirvel nabichs romelis uke dagvekhmareba rom titkmis ganakhvrebuli stressits da nerviulobit gaia rom shobleba isgza ratkhonda Și tavi străze sa hamzi pătsa, maciari solidarobis, condi, jandatul sa ministru, meria, ragați toți cu ehmare, bada da guardit cu edga, tunca, hargin, dena, didia, rom, rad, kvaunda, mere, sa hamzi pătsa, resursi, sa kamari si araris. Garda emisar, rom, esaris, arat materialului, medicina, sa da kaușire boli harge, vi rad, kvaunda, uchoelis, vi sa kide okola peris, cu atan, hargis, da, amași kide u prometis, gada, da, kuizaus. Zareta, mi to mari, zeha, sa hamzi pătsa, chartulo, vam nișmelo, vani rom, agar mohte, sam se dmeti. Harjebis gadaxtam shoblebis mkhridan rats samtsukharot jerjerobit chvens kveqanas ara aks dan gasagebias moitkhos zalyan dit resurs magram chvens verdavitsdit sanam miwalt am standardebamde da amiton retsa movit
გაიძიეთ და უახლოესი უსწრაფესი გადაწყვეტა იყო თურქეთში გამგზავრება და ყავდა სხვა მაგალითები, რომლებმაც წარმატებით გაიარეს მკურნალობა თურქეთში, ავარჩიეთ კონკრეტული კლინიკა და გამოვემგზავრეთ აქ მკურნალობისთვის. ახაც ჩეკაპზე ვარ წასული, გუშინ გაიარა მორიგი კვლევა და რა თქმა უნდა, როგორც სუპერ გმირებს შეეფერება, ყველაფერი აქვს საუკეთესოდ და ჯანმრთელი ბრუნდება თავის ქვეყანაში უკან. რემისიის დადგომით ონკოლოგიური ისტორია არ სრულდება და ბავშვებს წლების განმავლობაში უწევთ სხვადასხვა კვლევების ჩატარება იმავე ქვეყანაში, სადაც მკურნალობა გაიარეს. ეს ისევ დამატებით სოლიდურ ხარჯებს გულისხმობს. თითქმის შეუძლებელია, რომ ოჯახმა სხვისი დახმარების გარეშე ჩვეულებრივმა ოჯახმა ქვეყანაში შეძლოს ამ კურნალობის ჩატარება. იმიტომ რომ ძალიან ძნელია იყო იმის იმედზე, რომ ვიღაცა ჩაგირიცხავს, ვთქვათ, 20-ი ლარი შეაგროვებ იმ თანხას, რომელიც ესაჭიროება ამ კურნალობას. ესეთი მკურნალობები, როგორც წესი, დროში ვერ გაწელოთ. ეს თქვენზე არ არის დამოკიდებული, არ ჩვენზე არ არის დამოკიდებული მკურნალობას თავისი გრაფიკი აქვს და ის თანხები აუცილებლად უნდა იყოს გადახდილი, იმიტომ რომ თუ არა და საზღვარგარეთ კლინიკები უბრალოდ აჩერებენ მომსახურებას. მოგვიწია ამ ანალიზების და მკურნალობის საზღვარგარეთ ჩატარება. რაბდიომიოსარკომა, ესეთი RMS-ია. ეს ეს ღერს, ანუ ეს არის ძალიან იშვიათი დაავადება და შემდეგ ამას თავისი სუბ ქვეფორმები აქვს. აი იმ ქვეფორმებზე უკვე საქართველოსში ვეღარ ჩადიან. ეს დაავადება არის მსოფლიოში 7% აქვს დაავადება და ვლინდება 2 მილიონ ბავშვი ერთი. მიუხედავად იმისა, რომ სახელმწიფო ქვეყნის შიგნით ონკოლოგიური პაციენტების მკურნალობას აფინანსებს, არის დაავადების ის სტადიაც, როცა აუცილებელი ხდება საზღვარგარეთ მკურნალობა. ფასი სოლიდურია. ამიტომ ამ დრომდე ბავშვების მშობლებს თანხის სხვადასხვა ფონდებისთვის, ან სულად სოციალური ქსელით, რიგითი მოქალაქეებისთვის დახმარების თხოვნა სჭირდებოდათ. კიბოს დასამარცხებლად მაღალტექნოლოგიური სამედიცინო სერვისები, მათ შორის პროტონოთერაპია, ძვლის ტვინის გადანერგვა, გარკვეული რადიო ციული თუ სხივური თერაპია და დიაგნოსტიკა საქართველოსში ვერ ტარდება. ახალი გადაწყვეტილებით კი ყველა საჭირო სამედიცინო მომსახურებას პატარა ონკოპაციენტების სამ ქვეყანაში, თურქეთში, ისრაელსა და ესპანეთში, ბიუროკრატიული პროცედურების გვერდის ავლით, უმოკლეს დროში სახელმწიფო დაფინანსებით მიიღებენ. პროგრამა არამხოლოდ სამედიცინო ხარჯების, არამედ მკურნალობის პროცესში ონკოპაციენტი ბავშვებისა და თანმხლები პირის უცხო ქვეყანაში ცხოვრებასაც უზრუნველყოფს. პროცესს კოორდინაციას სოლიდარობის ფონდი გაუწევს. ერთ-ერთ მაგალითად მოგიყვანთ პროტონოთერაპია, რომელიც გარკვეული ტიპის სოლიდური სიმსივნეებისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან დამზოგველი პაციენტისთვის და ფაქტიურად უკანასკნელი სიტყვა მედიცინის და ამ დიაგნოზების კურნალობის კუთხით. აქედან გამომდინარე, თუნდაც ეს მიმართულებაც კი, რომელიც შედის ამ მომსახურების პაკეტში, ამ პროგრამის ფარგლებში, ფიქრობთ, რომ ძალიან დიდი შვება იქნება ამ ოჯახებისთვის და იმ ბავშვებისთვის, რომელთაც ამ ტიპის თერაპია სასიცოცხლო მნიშვნელობის არის მაგათვის. აქედან გამომდინარე, არის გარკვეული ტიპის სერვისები, რომელიც დღეს სრულად არ არის ხელმისაწვდომი, იგივე დიაგნოსტიკური სამკურნალო და ამ ნიშას სრულად შეავსებს ეს პროგრამა. ძალიან ბევრი პაციენტი მიდიოდა უცხოეთში ამ ტიპის სერვისების დასაკმაყოფილებლად, თუმცა ეს არის უზარმაზარი ფინანსური წნეხი და ფინანსური ტვირთი, რომელიც ფაქტიურად ნებისმიერი ოჯახისთვის არის გაუსაძლესი. და გვახსოვს ყველა ძალიან კარგად, რომ როგორ იყო აჭრილებული სოციალური ქსელები, როგორ ხდებოდა საყოველთაო მობილიზაცია იმისთვის, რომ თითო ბავშვის სიცოცხლე გადარჩენილიყო. აქედან გამომდინარე, სწორედ ესეც არის ერთ-ერთი მიზანი ამ პროგრამის, რომ აი ეს მძიმე ფინანსური წნეხი მოეხსნათ ამ ოჯახებს. ონკოლოგიური დიაგნოზის მქონე ქართველი ბავშვების მსოფლიოს რამდენიმე საუკეთესო კლინიკაში მკურნალობის გადაწყვეტილება თავად პრემიერმა რამდენიმე კვირის წინ დაანონსა. ახლა კონკრეტულ კლინიკებთან მოლაპარაკებების ბოლო ეტაპია. ზაფხულის ბოლოს კი პატარა ონკოპაციენტების რეგისტრაციაც დაიწყება. ბავშვების სიცოცხლის გადასარჩენად ყოველწლიურად დაახლოებით 30 მილიონი ლარი დაიხარჯება. ამ პროგრამის შემდეგ უკვე არც ერთ ბავშვს არ იქნება დაფინანსების პრობლემა, არც ერთ ოჯახს არ შეექმნება პრობლემა. ყველას უმკურნალებთ საუკეთესო კლინიკებში, რომელიც აღიარებული არის მთელ მსოფლიოში. ჩვენ სრულად დავპარავთ ყველა ხარჯს, იქნებაც კურნალობის თუ ცხოვრების და ასე შემდეგ მგზავრობის ხარჯებს. ეს რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება, საქმე ეხება სიცოცხლის გადარჩენას და რა თქმა უნდა ჩვენი ვალი არის, რომ ყველა ადამიანს დავეხმაროთ. ძალიან კარგი არის, რომ ჩვენ შევძელით და გამოვნახეთ სათანადო, ასე ვთქვათ, თანხები, სახსრები ამ
მიზნით. ალტერნატივა და შესაძლებლობა ექნებათ მშობლებს თვითონ შეარჩიონ რომ კლინიკაში უნდათ ბავშვის კურნალობა, რომელსაც სრულად დავაფინანსებ. საშუალოდ სამწუხაროდ 300-მდე ბავშვია ყოველწლიურად, ვინც საჭიროებს ამ კურნალობას სხვადასხვა ტიპის და სირთულის და ჩვენ ავიღეთ პასუხისგებლობა, რომ სრულყოფილად დავაფინანსოთ ამ კლინიკებში მათი კურნალობა. 18 წლამდე ონკოპაციენტების საზღვარგარეთ მკურნალობის პროგრამა გარდამავალი ეტაპი იქნება, ვიდრე საქართველოში სრული სერვისის მიღება არ იქნება შესაძლებელი. სწორედ ამ მიზნით ქვეყანაში უკვე დაწყებულია მუშაობა თანამედროვე სტანდარტების მაღალტექნოლოგიური აპარატურით აღჭურვილი ბავშვთა ონკოლოგიური სახელმწიფო ცენტრის კონცეფციაზე, რომელიც უკვე საქართველოშივე დაეხმარება ბავშვებს დაამარცხონ ვერაგი დაავადება. აბა კაცთა გამომიგზავნე მერცია. ყვარლის სტადიონი მსოფლიოს საუკეთესო სტადიონებს შორის. ციხე გალავანში მოთავსებული საფეხბურთო მოედანი. რამდენიმე წუთში გიორგი ქორქიას რეპორტაჟი ყვარლის უნიკალური სტადიონიდან. რეკრეაციული სივრცე დაჭაობებული ტერიტორიის ნაცვლად. წლის ბოლოს თბილისს კიდევ ერთი რეკრეაციული სივრცე შეემატება. თემქაზე თითქმის 25 ჰექტარზე გაშენებული სკვერის, სკეით პარკს, მინი ფეხბურთის სტადიონს, კალათბურთის მოედანს, ფანჩატურებს და ცხოველებისთვის განკუთვნილ სივრცეებს მოიცავს. გეგმაშია სარბენი, სასეირნო და ველობილიკების მოწყობაც. ეს პროექტი საინტერესო არქიტექტურული თვალსაზრისითაც, ტერიტორიაზე ორი ხელოვნური ტბა გაშენდება, რომლებსაც ერთმანეთთან მდინარე დააკავშირებს. დიდი ყურადღება ექცევა ასევე გამწვანებას. ჯამში 5000-მდე სხვადასხვა სახეობის ხე დაერგვება. სამუშაოები ლაშა ბერძენიშვილმა დაათვალიერა. ადგილზე, სადაც ერთ დროს ჭაობი და ნაგავსაყრელი იყო, სულ მალე უახლესი სკვერი, გასართობი პარკი და დასასვენებელი ადგილი მოეწყობა. თბილისში, ზღვის უბანში 25 ჰექტარზე გაშენებული რეკრეაციული ზონა ამუბნის ახალი სიცოცხლე, ქალაქისთვის კი კიდევ ერთი საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილია, სადაც დროის გატარება და დასვენება იქნება შესაძლებელი. ძალიან დიდი ეფექტი ექნება, არაფრისგან შეიქმნა 25 ჰექტრიანი პარკი. Da, უფრო სხვა ტყე პარკი, იმიტომ რომ რაღაცის ფერდები უფრო მგონია, რომ ტყის ფუნქცია ტყეს დაემგვანება, ნუ ჯერ პატარა ნარგავებია, მაგრამ საბოლოოდ, თორსა საბოლოოდ შეიძლება ეს პარკი ალბათ 10 წლის შემდეგ დაემგვანება ნამდვილ ტყე პარკს. თემქის ხევში მრავალფუნქციური პარკი მოეწყობა, რომელიც ორ ნაწილადაა გაყოფილი და მას ერთმანეთთან საფეხმავლო ბილიკი აკავშირებს. სკეით პარკი, სარბენი, სასეირნო და ველობილიკები, კაფე, მედიათეკა, ბელვედერი, სპორტული და საბავშვო მოედნები, შინაური ცხოველების სასეირნო სივრცე და ურბანული მეურნეობის ზონა. ეს იმ ობიექტების ჩამონათვალია, რასაც თემქის ხევის პროექტი აერთიანებს. ამ ხელა პარკი მე მგონი თბილისშიც არ არსებობს, თან ესეთი მიტოვებული და ამ დონეზე შემდეგ რეკრეაციულად მოწყობილი. ეს ალბათ არა მარტო თემქისთვის, არამედ დანისთვის, მუხიანისთვისაც იქნება დიდი რეკრეაციული ზონა, თუმცა ფუნქციურადაც იმდენი ფუნქცია გაკეთდა, სათამაშო მოედნები და რაღაც რეკრეაციული სივრცეები ორი ტბა გაკეთდა, რომ ალბათ ბევრს მოიზიდოს. მთელი ბილიკები, რაც ამ პარკში ჩადის, მიუხედავად რთული რელიეფისა, ადაპტირებულია შეშემოპირებისთვისაც, სპეციალურ გრადუსები ეს დაცული, რომ მაქსიმალურად ყველაფრის მისაზრომი გახდეს. მოეწყო ორი საფეხმავლო ხიდი, ასევე კეთდება ორი ხელოვნური ტბა, რომელსაც ერთმანეთთან მდინარე დააკავშირებს. მე ვფიქრობ, ეს ორი ტბა და ხელოვნური მდინარე იქნება სავიზიტო ბარათი ამ პარკისთვის. თემქის ხევში რამდენიმე ათეული ათასი ნერგი ერგვება და საბოლოოდ პარკთან ერთად ხელოვნური ტყის მოწყობაც იგეგმება. ასევე დამონტაჟდება განათების სარწყავი და ვიდეო მეთვალყურეობის სისტემები. დენდროლოგიური ნაწილი ხევის ახალი ნერგებით გამდიდრება კი ეტაპობრივად მოხდება. პროექტით გათვალისწინებულია დაახლოებით 30,000 მცენარის დარგვა ხეის და ბუჩქის. დაახლოებით 80% ამ ეტაპისთვის უკვე დარგული არის. გარდა აღნიშნული პროექტით გათვალისწინებული ამ 30,000 მცენარისა, დამატებით შემდგომ კიდევ დაირგვება აქ მცენარები, იმიტომ რომ ამ ხელა ანუ 25 ჰექტრისთვის ეს მცენარები საკმარისი არ არის. ჩემი ფანჯრიდან ჩანს ეს სამუშაოები რომ მიმდინარეობს და მთელი წელი ზამთარში, ზაფხულში, ღამეც მესმის მანქანების ხმა და ძალიან გულშემატკივრობ, ძალიან ველოდებით ჩვენ ამ სკვერის დასრულებას, იმიტომ რომ წესიერად
დასვენების სკვერში დაჯდომის დასვენების საშუალება მაინც და მაინც არ არის საქართველოს მახლო. აი ძაღლთან ერთად რომ გამოისეირნო მაგალითად ჩემი პატარა შვილიშვილი რომ გამოვასეირნო, აი ამის საშუალება მაინც და მაინც არ არის. ეს ჩვეულებრივი სკვერი არ არის, რაც უხვადაა ქალაქში. ეს იქნება ბავშვთა და მოზარდთა ხელოვნების ცენტრი, მე ასე ვფიქრობ. თავისი სპორტული მოედნებით, კინოთეატრი, ბიბლიოთეკა. რა ვიცი, ახლა მე მგონი ამაზე უკეთესი არაფერი გაკეთებულა, ასეთი მსგავსი ალბათ თბილისში არ იქნება. თემკის ხევის პროექტის განსახორციელებლად 39 მილიონ 280 000 ლარი დაიხარჯა. ინფრასტრუქტურული ნაწილის დასრულება კი წლის ბოლოს იგეგმება. თემკის ხევი ერთ-ერთი უნივერსალური პროექტია თავისი სიდიდიდან გამომდინარე. ყველას გვახსოვს, როდესაც სამუშაოები დაიწყეთ, თუ რა ვითარება იყო აღნიშნულ ტერიტორიაზე. პირდაპირ შემიძლია თქვა, ჩვეულებრივი ჭაობი იყო, გაუსადლესი მდგომარეობა, განსაკუთრებით ზაფხულის ცხელ დღეებში მოსახლეობისთვის, ირგვლივ მცხოვრები ადამიანისთვის იყო უმძიმესი მდგომარეობა. ნიმწერები და ძალიან მალე ეს იქნება ერთ-ერთი საუკეთესო დასასვენებელი სივრცე იქ მცხოვრები ადამიანებისთვის და ზოგადად თბილისის მოსახლეობისთვის. რა თქმა უნდა, ეს მიდგომა და დამოკიდებულება გაგრძელდება. ჩვენ დაგეგმილი გვაქვს ვერის ბაღის სარეაბილიტაციო სამუშაოები, დაგეგმილი გვაქვს დიღმის ჭალების მთლიანი მოწესრიგება, ახალი პარკის მშენებლობა და რა თქმა უნდა, ქალაქს ექნება ახალი რეკრეაციული სივრცეები, სადაც სარეაბილიტაციო, სადაც გასაახლებელია ყველგან შევალოთ და მოვაწესრიგოთ. კიდევ ერთი გამორჩეული მწვანე ზონა დედაქალაქში, სადაც მრავალფეროვანი გართობა და დასვენებაა შესაძლებელი. ზღვის უბანში ქალაქის უდიდესი პარკით სარგებლობას მოქალაქეები უახლოეს პერიოდში შეძლებენ. კურიერი პიესი განაგრძობს ინოვაციური იდეების თქვენთვის გაცნობას. ჩვენი გადამღები ჯგუფი ამჯერად გორში მდებარე კომპანია ენლილის ესტუმრა. ეს არის კომპანია, რომელიც კრეატიულმა ახალგაზრდამ შექმნა და ჩირის საშრობი ჭკვიანი მოწყობილობა გამოიგენა. პირველი ვერსია საკუთარი ხელით აწყო და ჩანაფიქრმაც გაამართა. ჩანაფიქრმა გაამართლა კომპანია აგრომაქს დეკორის შემთხვევაშიც, სანერგე მეურნეობა, რომელიც თბილისთან ძალიან ახლოს სართიჭალაში მდებარეობს, სამმა მეგობარმა რამდენიმე წლის წინ გააშენა. დღეს კი ამ ტერიტორიაზე უნიკალური ჯიშის და დეკორატიული ხელმცენარეების ძალიან დიდი კოლექცია. მარიამ შანშიაშვილი წარმატებული ბიზნეს იდეების შესახებ. სოფელ სართიჭალაში გაშენებულ ამ სანერგე მეურნეობაში ათასობით დეკორატიული ღია გრუნტის მცენარეა. მათ ყოველდღიურად ულიან, რწყავენ. ახლა აქ 50-მდე ადამიანია დასაქმებული. იდეა წარმატებულ ბიზნესად რამდენიმე წლის წინ იქცა, როცა სამმა მეგობარმა კომპანია აგრომაქს დეკორი დააარსა. 2013 წელს დაფუძნდა საქართველოში, კერძოდ სართიჭალაში, ჩვენი სანერგე მეურნეობა. გასამწვანებელი ადგილი შეუძლებელია საკმარისი იყოს. გასამწვანებელი ადგილი ყოველთვის არასაკმარისია, რადგან ადამიანებს გჭირდება მეტი და მეტი ჟანგბადი გამომდინარე 21 საუკუნის რთული საცხოვრებელი პირობებისგან, გამონაბოლ ქვისგან და სხვა იმ სტრესისგან, რომელსაც ყოველდღიურად ადამიანი იღებს გარემოში. ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ აი ამ ზომის ქოთნით შეძენილი მცენარე უკვე პირველივე წელს ხედავთ თქვენ როგორ ნაყოფს იძლევა, რაც რა თქმა უნდა ძალიან დიდი მიღწევაა ჩვენი სანერგისთვის. დეკორატიული მცენარეების გარდა ამ სანერგე მეურნეობაში მალევე გააშენეს ლურჯი მოცვის ჯიშებიც. ასე დაიწყეს საქართველოში მოცვის მაღალტექნოლოგიური გზით შექმნილი ნერგების წარმოება. სახელმწიფო პროგრამის დახმარებით კი შეძლეს, რომ თანამედროვე დანადგარები იტალიიდან ჩამოეტანათ და დაემონტაჟებინათ. ივანე კოპაძე ამბობს, რომ წინ დიდი გეგმები აქვთ. ჩვენ ნერგებს სამი ძირითადი უპირატესობა ახასიათებს. უპირველეს ყოვლისა ეს არის ის, რომ მომხმარებელი ხედავს ამ ნერგებს, ანუ მას შეუძლია უშუალოდ აარჩიოს ნერგი ადგილზე. მეორე ეს არის ტრანსპორტირების მინიმალური ვადა. ხოლო მესამე ეს არის რა თქმა უნდა კონკურენტული ფასი.
Badri Țicubaze, Goris, municipalității Hilisa da Bosneulis, Ciris Inovațiuri, Sașrobis Sațarmo, Enlili Șemcneli Damplobelia. Ertresat samsahul stavida nebada idei zgahorție levada izgo, ceana picrit zgamovida, Hilis Pirueli Sașrobi, Sakutari Helis Damzada. David Țiepa, Bazarze, Sașrobi aparatepis. Romulitați cu e cirsta, Bosneulisa zgamovașrobi. Am uitat rom. Ce mătuiș, chelmisat domiari co, is tânăt gare fi romelis bazarzei co. Tău își sidziuriz gama, da dau picrti ce mi gamos stile bat, chiar vise urdat sodna, chiar gama mecane pina am aparatii ce secnul at romelis gama ma pige poda. Enlilis ciri, Sașrobić cu iani motzobilo baromelis, adaptire bolia chilis, post neulis, ciurchelisa da, tlapis Sașrobić regimze. Sașrobić temperatura dat enianoba sensorulat control deba. Ჩვენი აპარატები უნიკალური არის იმიტომ რომ ჯერეგერთი კომპაქტურია, ძალიან პატარა ადგილს იკავებს, მეორე არის თბოეფექტური, ენერგოეფექტური, ძალიან ცოტა ელექტროენერგიას მოიხმარს თავისი სენდვიჩ კონსტრუქციის წყალობით, ასევე არის მსუბუქი და სწრაფად აშრობს, რაც ერთ-ერთი ყველაზე მთავარია. Არის ეკოლოგიურად სუფთა და ბიოსტანდარტებთან შესაბამისობაში. Პროდუქცია ინარჩუნებს გემონურთვისებებს, ინარჩუნებს ფერს. Მათ წარმატებისკენ მიმავალ გზაზე საკუთარი სათქმელი უკვე თქვეს. დანარჩენებისთვის კი ერთადერთი სათქმელი აქვთ. იდეებისთვის იბრძოლონ. Quarlis ციხე და ციხის გალავანში მოთავსებული საფეხბურთო სტადიონი, რომელიც მსოფლიო ყურადღების ცენტრში მოექცა. Ეს მოხდა მას შემდეგ, რაც ბრიტანულმა გამოცემამ Dream Team-მა ამ სტადიონს სტატია მიუძღვნა. Ბრიტანეთში მომავალ წელს წიგნიც გამოიცემა მსოფლიოს ყველაზე გამორჩეულ სტადიონებზე, ყვარლი კი ამ კატალოგის პირველ ათეულში იქნება. Ციხე გალავანს ასევე უდიდესი რამდენიმე საუკუნოვანი ისტორია აქვს და უნდა აღინიშნოს ისიც, რომ მისი აღება ვერავინ ვერასდროს შეძლო. გიორგი ქორქია და გიორგი გუჯაბიძე იმყოფებოდნენ ყვარელში. Კულტურული ძეგლების სიმრავლით საქართველო ერთ-ერთი მდიდარი ქვეყანაა და ამ მხრივ ალბათ ყველაზე გამორჩეული კუთხე გახლავთ კახეთი. Სწორედ აქ, ყვარელში, უკვე მეხუთე საუკუნეს ითვლის ციხე გალავანი, რომელიც ბევრი ომისა და ბრძოლის მიუხედავად არასდროს დაცემულა. Ეს შთამბეჭდავი საფორტიფიკაციო ნაგებობა თავდაპირველად ბევრად დიდი იყო. Თავის დროზე ასეთივე გალავანი დამცავი კიბრის სახით ჰქონდა დაახლოებით 20 მეტრის დაშორებით გარშემო შემოვლებული. Დღეს ეს გალავანი აღარ არსებობს. Მაგრამ 50-იანი წლების ბოლოს ამ დასაწყისში ყოფილა დასავლეთის მხარეს შემორჩენილი, დღეს იქ მოსახლეობა ცხოვრობს ნანგრევების სახით. Ხოლო აი ამ გალავნის გარშემო კიდევ ყოფილა წყლის თხრილი. Შუა საუკუნეებში ციხესიმაგრეების აგების და მსგავსი განლაგების სტილი უფრო ევროპაში გამოიყენებოდა. საქართველოს სხვადასხვა კუთხეში კი კოშკებსა და თავდაცვით ნაგებობებს ძირითადად მიუვალ და რთულად მისადგომ ადგილებში აშენებდნენ. Ამ ციხეგალავნის დანიშნულება რა იყო? ახლა ვიცით ჩვენ ისტორიიდან, რომ საქართველოსში ციხესიმაგრეები შენდებოდა სადღაც მთის წვერზე მიუვალ ადგილებში, რომ მტერს არ შეძლებოდა ასე ადვილად დაძლევა. Მაგრამ უკვე შემდეგ თვით, აი მე-16-მე-18 საუკუნეებში, უკვე გვიან ფეოდალურ ხანაში შეიქმნა, წარმოიშვა ესეთი ახალი ტიპის საფორტიფიკაციო ნაგებობები, თავდაცვითი ნაგებობები, როგორიც იყო ციხე-გალავანი. და დასაწყისში აღნიშნულ ასეთი ციხე-გალავანი რამოდენიმე არის კახეთში. ერთ-ერთი დიდი ციხე-გალავანი არის ყვარლის ციხე-გალავანი. ოთარ დავითაშვილი ისტორიკოსია და ქართველი მეფეების ბრძოლის სტრატეგიებიც კარგად აქვს შესწავლილი. მისი თქმით, ერეკლე მეფე იყო იმ დროის ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული სტრატეგი. Მისი ტაქტიკით, საჭიროების შემთხვევაში ციხის დაცვა თავად მოსახლეობასაც შეეძლო. 1 ჰექტარი ტერიტორია უჭირავს დაახლოებით, ხედავთ ამ შემოგარენს, ორი იარუსიანი იყო, ასე ვთქვათ, ეს თავდაცვითი ნაგებობა, აი მაღლა იარუსი შემორჩენილია და თავის სათოფეებით, დაბლა უკვე ხის იარუსი და ბილიკი, და ეს ბილიკები იყო ფაქტიურად თავდაცვითი ნაგებობის ძირითადი ხაზი და ერთდროულად აი ამ ციხესიმაგრეში შეიძლებოდა რომ განთავსებული ყათასი მეტოქე. Როგორც უკვე გითხარით, ყვარლის ციხე თავისი უზარმაზარი გალავნით იმ ერთ-ერთ ციხესიმაგრეთაგანია ჩვენი ქვეყნის, რომელიც არასდროს დაცემულა, იმიტომ რომ აი ამ გალავანს ამაგრებდა 7 კოშკი. მოდით ერთ-ერთში ხა შევიდეთ, ნახოთ რა ხდება შიგნით. Ამ კოშკებში კი იდგნენ მეტოფეები, რა თქმა უნდა კოშკს აქვს სათოფურებიც ამ ყველაფრისთვის და მინდა გითხრათ რომ
ძალიან დიდი ნაწილი შვიდი კოშკია, როგორც გითხარით, სამ კოშკების დაკეტილია უსაფრთხოების გამო, მაინც ზოგან დაზიანებულია კიბე. ეს ერთ-ერთი ყველაზე კარგად შენარჩუნებული ნაწილია. წამოდით დავიდეთ ზევით. აქ არის საკმაოდ ისეთი ვიწრო ქვის კიბე ადის. გადავიხედოთ აქედანაც. დღეს კი აქ ყვარლის სტადიონია, ადგილი, რომელიც დაახლოებით 2 წლის წინ თელმა მსოფლიომ გაიცნო. გაიცნო თავისი უნიკალური ადგილმდებარეობის გამო. ეს ალბათ ერთადერთი სტადიონია მთელ ევროპაში, რომელიც ასე ძველ ციხესიმაგრეშია გაშენებული. ვარჯიშები დღემდე გრძელდება. Მე ვფიქრობ და ბევრი ყვარლელი ფიქრობს, რომ არა ეს სპორტულ კულტურული დანიშნულება, შეიძლება ეს ციხე-გალავანი ასეთი ფორმით არ შემონახულიო. დღეს აქ სამოყვარულო ლიგაში მოასპარეზე ყვარლის გუნდი ვარჯიშობს ბავშვებთან ერთად. ზუკა ზათიაშვილი 19 წლისაა. ასაკის მიუხედავად ბავშვების გუნდის წვრთნასაც კარგად ახერხებს. მიზანი, რა თქმა უნდა, პროფესიულ ლიგაში მოხვედრაა. ჩემი აზრით, ეს სტადიონი არის ყვარლისთვის რაღაც გამაერთიანებელი, იმიტომ რომ აქ თავს ძალიან ბევრი ადამიანი იყრის და ძალიან ბევრი ბავშვისთვის ეს არის ალბათ როგორც სახლი. ჩემ ცოტა ძმეც, როდესაც ფეგურტის თამაში დავიწყე, მაშინაც ძალიან დიდი შობა ვიგრძენი, როდესაც აქ მოვიდი. ყოველ დღე მინდოდა რომ აქთან გამეტარებინა დრო და როდესაც იმას აქვს მივახციე, რომ უკვე ჩემი ცხოვრება, ჩემი სამართავი იყო, ყოველ საღამოს რა თქმა უნდა არ ჩავატარებ ისე ამ სტადიონზე, რომ არ მოვიდე და ბურთი არ გავაგორო ჩემ პატარა ბავშვებთან ერთად. არადა ერთ დროს ეს სტადიონი 1000-ზე მეტ მაყურებელს იტევდა. ყვარლის დურუჯიც მაღალ ლიგაში წარმატებით ასპარეზობდა. ახსენდება ერთი ასეთი ისტორიაც, რომ დასავლეთ საქართველოს რომელიღაც გუნდი ჩამოვიდა ამ ფეხბურთის სათამაშოდ ამ ჩემპიონატზე და ყვარლელებმა დიდი ანგარიში დაამარცხეს. ეს საკმაოდ ძლიერი გუნდი იყო ეს გუნდი დასავლეთ საქართველოსში და როდესაც მიბრუნდნენ თავიანთ კუთხეში, უთხრეს როგორ მოხდა, რომ ყვარლის დურუჯმა მოიგოთო და ანუ რა ვიცი, შეყვარესო ციხე გალავანშიო და დაგვიკეტეს კარები და ჩვენი მომხმარებელი და პატრონი არავინ არ იყო და წავაგეთო, მე რა გვექნა. 2 წელიწადზე ცოტა მეტი გავიდა, რაც ყვარელის სტადიონზე ერთ-ერთმა ავტორიტეტულმა სპორტულმა გამოცემამ დაწერა და აქაურობაც მსოფლიოში ბევრმა ადამიანმა გაიცნო. წინა წელს წიგნში შევიდა ჩვენი სტადიონი, ტოპ 80 სტადიონი უნდა დაწერილიყო წიგნში, რომელიც დაწერა ინგლისელმა მწერალმა ლეონმა, ის ჩამოსული იყო და ტოპ 10 შევიდა ჩვენი სტადიონი, იმიტომ რომ არის უნიკალური იმით, რომ ციხე გალავანშია სტადიონი, რომელიც სოფლიოში ერთადერთია ჩემი აზრით. ერთადერთი რაც ახლა ამ უნიკალურ სტადიონს ჭირდება მოვლა პატრონობა. სარეველა ხვიარა მცენარეები გალავანს ჩამოშლის საფრთხეს უქმნის. მოსახლეობას კი ამ კედლების გაწმენდის უფლება არ აქვს, რადგან ნაგებობა კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსს ატარებს. ერთი პრობლემა გვაქვს საკმაოდ დიდი, როგორც ხედავთ, აი აღმოსავლეთის კედელზე აქა-იქ ხედავთ ჩვენ მარადწვანე ხვიარას, ფათალოს ეგრეთ წოდებულს, არის დასავლეთის კედელზე და განსაკუთრებით აი საგანგოშო მდგომარეობა არის სამხრეთის კედელზე. ფაქტობრივად მთელი კედელი დაკავებულია ამ რომიტყვიან საშინელ მრავალწლიან მარადმწვანე ხვიარას, რომელსაც ფათალოს ეძახით. შეიძლება რაღაც პერიოდის შემდეგ, ფაქტობრივად ეს მკისა და მის ჭამს კედელს და შეიძლება რაღაც პერიოდში, ახლა მე არ ვიძახი ხვალდაზე, მაგრამ რაღაც წლების შემდეგ შეიძლება 10 წლების შემდეგ შეიძლება საერთოდ დაშალოს კედელი. აი ესეთია ყვარელის ციხე გალავანი თავისი ისტორიით, არქიტექტურითა და ცენტრში განთავსებული სტადიონით. ახლა მთავარი პრიორიტეტი უკვე მისი შენარჩუნება უნდა გახდეს. კურიერი პიესი ამით დასრულებულია, ერთმანეთ შევხვდებით მომდევნო კვირას საღამოს 9:00-ზე. თქვენ კი დარჩით რუსთავი 2-ზე წინ ანეკდოტების შოუ და სერიალი 8 ფეხა. ნახვამდის. ნახვამდის.